გამარჯობა. ვაყურებ ქრონიკას 11 საათზე მე ხატია ქვათაძე ვარ. Актуара Кавшири спецоперации зрос дакавебул Украинеса да сакартвелос мокалакеебс кхеганаши мимдинаре политикур процессептан. Ра версиязе мушаобс гамоძიება. Ахладарчеули президентис инаугурациисатвис мзадеба ицхеба. Сакартвелос арчеули президентис Саломе Зурабишвили дгэс мокмет президент Георги Маргвелашвилс шехтеба. Შინაგასაკვედა სამინისტრო და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იმის დასადგენად მუშაობენ, რა კავშირია უკრაინიდან მებრძოლების ჩამოსვლასა და ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს შორის. სამართალდამცველებმა სპეცოპერაციის შედეგად 7 ადამიანი დააკავეს. 6 მათგანი უკრაინის მოქალაქეა, მათ შორის იგორ ორლენკო, იური კოროსტელოვი და როლანდ მელია. Ერთი კი ბატალიონ დონბასის ქართველი წევრი ლუკა ჩხეტია. გამოძიება ჯგუფურად ცეცხლსასროლი იარაღის საბრძოლო მასალის ფეთქებადი მოწყობილობის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის მუხლებით მიმდინარეობს. Თითქმის 3 საათს გაგრძელდა ლუკა ჩხეტიას სახლის ჩხრეკა. დაკავებულის დისთქმით კანონსაწინააღმდეგო სამართალდამცველებს არაფერი ამოუღიათ. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა კი მხოლოდ ის განმარტეს, რომ პროცესი კანონის სრული დაცვით ჩატარდა. ლუკა ჩხეტიას ოჯახი მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ითხოვს, წინააღმდეგ შემთხვევაში საპროტესტო აქციებს აანონსებს. Დაუყოვნებლივ გათავისუფლონ ჩემი ძმა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მივმართავთ რადიკალურ ზომებს და ისე არ დავტოვებთ ამ ამბავს. ჩხრეკის შედეგად არაფერი არ უპოვნიათ და ჩვეულებრივად ოქმი დაწერეს და წავიდნენ. მართველი გუნდის წარმომადგენლები ეჭვობენ, რომ ნახევრად გასამხედროებული დაჯგუფების წევრთა უკრაინიდან ჩამოსვლა შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ აქციასთან ყოფილიყო კავშირში. გიაბოლსკის თქმით, ფაქტია ეს ადამიანები თბილისის ტურისტებად არ სწოვიან, ვინაიდან მათ იარაღი აღმოაჩნდათ. ქართული ოცნება კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ ხელისუფლება არეულობის უფლებას არავის მისცემს. ბუნებრივია საეჭო გარემოება, რა კავშირი აქვს მათ ჩამოსვლას ამ დაგეგმილ აქციასთან და იმ პროვოკაციებთან, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა აპირებდა და შეიძლება კიდევ აქვთ ეს განზრახვა, ამიტომ ეს კითხვები არის, ამ კითხვებს პასუხი ჭირდებათ. ფაქტია, რომ დაჭერილები არიან ადამიანები, ვინც არ არიან ჩამოსულები აქ ტურისტებად, ეს არის სპეციალური ძანგავლილი ადამიანები, მებრძოლები და შესაბამისი იარაღით და მასალებით არიან დაკავებულები. მე ვფიქრობ ამ თემაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ და უსაფრთხოებამ უნდა გააკეთოს შესაბამისი განცხადება. მე ვფიქრობ, რომ მათი ჩამოსვლა დაკავშირებულია იმ მიტინგებთან, რომელსაც ანონსებს სააკაშვილი. Политологи Мамука Арашидзе კი ამბობს, რომ ბატალიონ დონბასის მიმართ, რომელიც წარმომადგენელიც ასევე არის დაკავებული, მიხეილ სააკაშვილს ყოველთვის განსაკუთრებული პრიორიტეტები ჰქონდა. მისი თქმით, იმ შემთხვევაში თუ დადასტურდა, რომ დაკავებულები სხვადასხვა სახის საბრძოლო მასალას ფლობდნენ, გამოჩნდება, რომ ქვეყანაში არსებობს ჯგუფები, რომლებსაც საპროტესტო აქციების კონტექსტში კონკრეტული ამოცანები ამოძრავებდნენ. სამხედრო ექსპერტი კიდევ ერთი ბარბაგაძე ნაციონალური მოძრაობის ქმედებებს სახელმწიფოს წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. Украинас განსაკუთრებით უჭირს აზოვის ზღვის კრიზისის გამო და ცოტა უცნაურია, რომ მისი მებრძოლები განსაკუთრებით უკრაინის მოქალაქეებმა უცებ მოინდომეს სხვა სახელმწიფოში წასვლა რაღაც აქციაზე დასასწრებად. რაც შეეხება იარაღის ამბავს, თუ ეს ყველაფერი ადმოსაფეთქებელი ნივთიერების დადასტურდა, ამოდის რომ პრინციპში გარკვეული ჯგუფები არსებობს ქვეყანაში, რომელსაც ესეთი განსაკუთრებული რბილად რო ვთქვათ, განსაკუთრებული ამოცანები აქვს აი ამ საპროტესტო აქციების კონტექსტში. სცენარი ახალი არ არის გასაგებია, ეს არის მაიდანის კოპია, რაზეც არის ლაპარაკი, რომ უნდა იყოს უკმაყოფილების მუხტი, რომ ამ უკმაყოფილების მუხტთან ერთად ერთვებიან ყოფილი, ესე იგი სამხედროები, ნავარჯიშები, ბიჭები, ყოფილი სპეცრაზმელები და ისინი, ესე იგი, უზრუნველყოფას უკეთებენ, ასე ვთქვათ, მომიტინგეების ბრჭყალებში უსაფრთხოებას და სიამდვილეში ეს ხდება დესტაბილიზაცია. ის მომენტი. მეზობელ ქვეყანას არ ძინავს და თუ მოხდა მკვეთრი დაპირისპირება, მაშინ ხდება უკვე პროვოკაციები, შესაძლებლობა და ამ პროვოკაციაზე რეაგირება გასაგებია როგორი იქნება.
Salome Zurabishvili, დღეს გიორგი მარგველაშვილს შეხვდება. ლაშა ჟვანიას ცნობით, რომელიც ახლად არჩეული პრეზიდენტის ადმინისტრაციას ხელმძღვანელებს, საუბარი შეეხება როგორც ინაუგურაციის, ასევე საქმეთა გადაბარების საკითხებს. ინაუგურაცია 16 დეკემბერს დაიგეგმა. მოქმედმა პრეზიდენტმა არჩეულს გამარჯვება 29 ნოემბერს მიულოცა და თქვა, რომ როგორც კი ზურაბიშვილი პასუხისმგებელ პირს დაასახელებდა, პრეზიდენტის ადმინისტრაცია თანამშრომლობისათვის მზად იყო. Და ახლა დედაქალაქის მერი უნდა ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში. კახა კალაძე ამ პოზიციაზე ერთწლიან მოღვაწეობას აჯამებს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, მოგესალმებით, მივესალმებით დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, ძირფასო სტუმრებო, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ დღეს მობრძანებისთვის. დღეს გვინდა დედაქალაქის მოსახლეობას ჩაობაროთ ანგარიში, თუ რა გავაკეთეთ ამ ერთი წლის განმავლობაში. ერთი წელი ცოტა მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც ოფიციალურად ჩვენ შეუდექით ჩვენს საქმიანობას. რთულია ისაუბრო ყველა იმ პროექტზე, რომელიც ამ ერთი წლის განმავლობაში განხორციელდა. რთულია ასევე მოაგვარო ყველა ის პრობლემა, რომელიც აწუხებს დედაქალაქს, დედაქალაქის მოსახლეობას. თუმცა იმ პროექტებით, რომელიც განმახორციელეთ ჩვენ და იმ რეფორმებით, რომელსაც ჩაუყარეთ საფუძველი, უკვე იკვეთება კონტურები, თუ რა მიმართულებით მივდივართ და როგორი გვინდა იყოს ჩვენი ქალაქი. მე შევეცდები ძალიან სწრაფად გავიარო ის პროექტები და მოგახსენოთ, თუ რა გაკეთდა ამ ერთი წლის განმავლობაში. მე მინდა დავიწყო ბიუჯეტით, 2019 წლის ბიუჯეტით, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია განხები და აქ მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო პრემიერ-მინისტრ ბატონ მამუკა ბახტაძეს, იმიტომ რომ მისი მხარდაჭერით, თანადგომით და ასევე ფინანსთა მინისტრი ბატონ ვანო, მადლობა იმ მხარდაჭერისთვის და თანადგომისთვის, რომელიც დედაქალაქის მიმართულებით იხატება თქვენს მიერ. ლევანდელი ბიუჯეტი იქნება 921 მილიონი, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ის, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. დამატებითი სპეცტრანსფერებით წლევანდელი ბიუჯეტი იქნება მილიარდზე მეტი, მილიარდს გადააჭარბებს. აქედან 35%, დაახლოებით 327 მილიონი ლარი დაიხარჯება ჯანდაცვა და სოციალური მიმართულებით. ინფრასტრუქტურა და კეთილმოწყობა 455 მილიონი დაიხარჯება, ეკოლოგიის მიმართულებით 88 მილიონი გვაქვს განსაზღვრული და გამწვანების მიმართულებით 26 მილიონი ლარი. ჩვენ როდესაც საუბრობთ პროექტების განხორციელებაზე, როდესაც საუბრობთ თუნდაც ბიუჯეტზე, მნიშვნელოვანია მართვა. მართვის გარეშე, სწორი მენეჯმენტის გარეშე, სწორი მართვის გარეშე შეუძლებელია ისაუბრო წარმატებაზე, შეუძლებელია განახორციელო ის პროექტები, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი დედაქალაქისათვის. ჩვენ როდესაც მოვედით მერიაში და დავიწყეთ მუშაობა, პირველი რაც გავაკეთეთ, ეს იყო ინსტიტუციური რეფორმები, რომელსაც გარკვეული დრო დაჭირდა. თუმცა ამ რეფორმების შედეგად შეიქმნა ურბანული განვითარების სამსახური, რომელიც ქალაქის გრძელვადიანი განვითარებისთვის, სწორად აგეგმარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. განისაზღვრა სატრანსპორტო და გარემოს დაცვის პოლიტიკაზე პასუხისგებელი სამსახურები, შეიქმნა ეკოსერვის ჯგუფი, ეგრეთ წოდებული თბილისის მებაღე, ეს არის ადამიანები, ვინც ზრუნავენ ქალაქში გამწვანებაზე, სკვერების, პარკების მოვლა პატრონობაზე და ასე შემდეგ. შეიქმნა მუნიციპალური ინსპექცია. ამ სამსახურის მნიშვნელობა ძალიან, ასე რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანია ამ სამსახურის არსებობა, იმიტომ ეს არის ადამიანები, ვინც იცავს წესრიგს ქალაქში, ვინც აკვირდება მშენებლობებს, ახორციელებს სამშენებლო მონიტორინგს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ განვახორციელეთ სამართლებრივი რეფორმები. აქ მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო პარლამენტს, თავმჯდომარეს ბატონ ირაკლი კობახიძეს, თითოეულ დეპუტატს და ასევე მადლობა მინდა გადაუხადო საკრებულოს, იმიტომ რომ ის რეგულაციები, რომელიც ცვლილებები ჩვენ განვახორციელეთ, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის. სამართლებრივი რეფორმების შედეგად ჩვენ მივიღეთ ტაქსების რეფორმა, რომელიც მნიშვნელოვანია. გენერალური გეგმის პროექტზე მუშაობა დავასრულეთ, ესეც საკმაოდ შრომატევადი სამუშაო იყო. ქალაქისთვის მნიშვნელოვანია არსებობდეთ მიწასარგებლობის გენერალური გეგმა და დედაქალაქის სტავრობამ ეს მიიღო და გადაგზავნილია თბილისის საკრებულოში, რომელიც პირველი
იანვრისთვის უნდა დამტკიცდეს. ასევე საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც განახორციელეთ, ეს არის სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების გამკაცრება, ტრის წარმოქმნის პრევენციის ნორმების შემუშავება, სატრანსპორტო შეფასებისა და დენდროლოგიური პროექტის ინტეგრირება მშენებლობის პროცესში. არც ერთი სამშენებლო ნებართვა არ გაიცემა ჩვენს მიერ, რომ არ იყოს შეთანხმებული დენდროლოგიური პროექტი, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, ძალიან ბევრი იყო შემთხვევები იმისა, რომ მიდიოდა მშენებლობები, ხდებოდა სკვერების გაჩეხვა, ხდებოდა ხეების მოჭრა და იქ არ არსებობდა არანაირი მწვანე სივრცეები, რომელიც დღეს ყველაზე მეტად აკლია ჩვენს ქალაქს. შესაბამისად, როდესაც ხდება მშენებლობის ნებართვის აღება, იქვე უნდა იყოს წარმოდგენილი დენდროპროექტი, გამწვანების პროექტი, ამის გარეშე შეუძლებელია მშენებლობის ნებართვის მიღება. სატრანსპორტო ცხოველთა სასტიკ მოპყრობაზე სანქციების გამკაცრება, ეს კანონპროექტიც გადაგზავნილია პარლამენტში და ძალიან მალე, რა თქმა უნდა, პარლამენტარების დახმარებით და მხარდაჭერით ეს კანონიც იქნება მიღებული. ელექტროძრავიანი მიკრო და დიდი ავტობუსების იმპორტისა და რეალიზაციის დამატებითი ღირებულებების გადასახედებიდან განთავისუფლება გავაკეთეთ. შევქმენით სპეციალური პლატფორმა შენი იდეა ქალაქის მერკს, სადაც თითოეულ თბილისელს, თითოეულ ადამიანს შეუძლია წარმოადგინოს თავისი ხედვა, თავისი პროექტი, თუ რა შეიძლება განვახორციელოთ ქალაქში და ამ მიმართულებით ორი კონკრეტული პროექტი უკვე განხორციელდა. ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობის დაფინანსების რეფორმა გავაკეთეთ, განხორციელდა 1256 პროექტი. დაიხარჯა 14 მილიონი ლარი, ცოტა მეტი. დამტკიცდა 50-ზე მეტი სახეობის ხელმცენარეთა ნუსხა, რომელიც დაირგვება დედაქალაქში სხვადასხვა ლოკაციებზე. ურბანული განვითარების პოლიტიკა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება არის. მე მინდა დავიწყო ინფრასტრუქტურის განვითარებით, თუ რა გაკეთდა ამ მიმართულებით. გზების აღდგენა, რეაბილიტაციის მასშტაბური სამუშაოები უკვე დასრულებულია 12 ლოკაციაზე. კაპიტალურად შეკეთდა და რეაბილიტაცია ჩაუტარდა ჯამში 1,683,529 კვადრატული ფართობის გზის საფარს. ბიუჯეტიდან ამ მიმართულებით დახარჯულია 125 მილიონზე მეტი. ეს ძალიან დიდი ციფრია. ასეთი მასშტაბური სამუშაოები, ჩვენ თუ გადავხედავთ სტატისტიკას, ბოლო წლების განმავლობაში დედაქალაქში არ განხორციელებულა. თუმცა მომავალ წელს კიდევ უფრო მეტს გავაკეთებთ ამ მიმართულებით. იმიტომ რომ ჯერ კიდევ არსებობს კონკრეტული ქუჩები, არის კონკრეტული უბნები, სადაც მძიმე სიტუაციაა და საჭიროებს სარეაბილიტაციო სამუშაოებს. გზების მშენებლობის და აღდგენის დროს ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც ჩვენ შევდივართ, ფუნდამენტალურად იცვლება ყველაფერი. იმ პროექტების ფარგლებში, რომელზეც მე ვსაუბრობ და რეაბილიტაცია, სადაც ჩატარდა, აუცილებლად ყველა ლოკაციაზე გათვალისწინებული იყო საქვეითო ინფრასტრუქტურა, ახალი გაჩერებები, გადასასვლელები, ტროტუარები. ასევე ადაპტირება მიმდინარეობს ქუჩების შუშუმო პირებისათვის. 97000 კვადრატულ მეტრ ფართობზე არსებული გზაგამყოფის ბეტონის კუნძულები, რომელიც ქალაქში სამწუხაროდ ბევრი გვაქვს, ჩვენ შევცვალეთ მიდგომა და გვინდა, რომ ეს გზაგამყოფები მაქსიმალურად იყოს გამწვანებული, სადაც შესაძლებელია. ამის საუკეთესო მაგალითებიც გვაქვს. უკვე ეს არის სააკაძის მოედანი, რომელიც საპილოტე პროექტი იყო და მართლაც გაამართლა. კეთილმოწყობილი არის სარწყავი სისტემით, მოწესრიგებულია ყველანაირად. ასევე მიმდინარეობს მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწესრიგება, ფუნდამენტურად იცვლება ყველაფერი. ეს არის სანიაღრო სისტემის, საკანალიზაციო სისტემის მოწყობა. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც ხდებოდა გზის საფარის მოწესრიგება და რამოდენიმე დღის შემდეგ, თუ დაზიანდებოდა მილი, ხდებოდა თავიდან გადათხრა ახალი დაგებული ასფალტის და ეს კიდევ დამატებითი ხარჯები იყო და ძალიან მძიმე დაწვებოდა ბიუჯეტს. ასევე ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვამონტაჟებთ თანამედროვე სტანდარტების შესაბამის ლედსანათებს თავისი ახალი თანამედროვე ბოძებით. ლედსანათები ჩვენ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ელექტროენერგია დავზოგოთ დაახლოებით 60-70%, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ამ პროექტის ფარგლებში მეტეხის კლდე და აზეულას, იგივე ქოროღლის ციხე გავანათეთ თანამედროვე ლედსანათებით. თბილისის 10-ვე რაიონში მიწისქვეშა კომუნიკაციები მოწესრიგდა 169 მისამართზე და დაიხარჯა 3 მილიონ ნახევარი ლარი დაახლოებით. თბილისის 10-ვე რაიონში კეთილმოწყობის სხვადასხვა სამუშაოებისა და გრუნტის დამჭერი კედლების რეაბილიტაცია მოწყობისთვის 1173 მისამართზე დაიხარჯა 9 მილიონი ლარი. ხიდებისა და გზაგამტარების მშენებლობა, აღდგენა, რეკონსტრუქცია ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება.
მდინარე ვერეზე უნივერსიტეტის მაღლი კორპუსთან მდებარე საქვეითო ხიდის რეაბილიტაცია დამთავრებულია და მართლაც ძალიან ლამაზი პროექტი გამოვიდა რეაბილიტაციის შემდეგ. წინსაძე კარტოზიას ქუჩების გადაკვეთაზე ახალი სატრანსპორტო კვანძი მოეწყო, აქ იყო პრობლემა საცობის თვალსაზრისით და ამ პროექტის განხორციელების შემდეგ შესაძლებელია თავისუფლად გადაადგილება. ამ პროექტის ფარგლებში იქვე მოეწყო პატარა სკვერი ადგილობრივი მოსახლეობისთვის და გზაგამყოფები აქაც გამწონებულია და ძალიან ლამაზად გამოიყურება თავისი ღამის განათებებით. მიმდინარე პროექტები, რაც გვაქვს, რომელიც ჯერ არ დასრულებულა, მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები, ეს არის მარშალ გელოვანის გამზირისა და სარაჯიშვილის ქუჩის დამაკავშირებელი ორდონიანი კვანძის მშენებლობა, ზემო და ქვემო ფონიჭალას უკაცრავად ზემო და ქვემო ფონიჭალას დამაკავშირებელი გვირაბის მშენებლობა, ვახუშტის, ვარკეთილის, მდინარე დანურაზე გადასასვლელი ხიდების რეაბილიტაცია. მუხიანის აგარაკების დასახლებაში საკანალიზაციო სისტემა სამწუხაროდ არ არსებობდა და ამ მიმართულებით ჩვენ დავიწყეთ პროექტის განხორციელება, იმიტომ ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეს ძალიან მძიმე ტვირთი იყო და მომავალ წელს უკვე გაზაფხულზე მთლიანად იქნება დასრულებული ეს სამუშაოები და შემდეგ მოხდება გზის საფარის მოწესრიგება. ასევე სოფელ დიღმის საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგება დავიწყეთ, ესეც ძალიან ძვირიანი პროექტია, დაახლოებით 30 მილიონი ლარი ჯდება და რამოდენიმე ეტაპად არის გაყოფილი. პირველი ეტაპი სამუშაოები უკვე დაწყებულია და რა თქმა უნდა ძალიან მალე ეს სამუშაოებიც იქნება დასრულებული. მიწისქვეშა გადასასვლელები, რომელიც ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყო, ამ მიმართულებით ჩვენ პირველივე დღიდან დავიწყეთ მუშაობა, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი სარგებლობდა, თუმცა იქ არსებული მდგომარეობით ადამიანს ჩასვლა არ უნდოდა და ხშირი იყო ცენტრალურ გზებზე გადარბენები, გადასვლები და ამის შედეგად ძალიან ბევრი სხვერპლი იყო სამწუხაროდ, ძალიან ბევრი დაზიანებები იყო და ჩვენ დავიწყეთ მიწისქვეშა გადასასვლელების მოწესრიგება. გმირთა მოედანი მთლიანად მოწესრიგდა, ასევე ბარათაშვილის ხიდის ქვემოთ არსებული მიწისქვეშა გადასასვლელი, სადაც ქართველი და უცხოელი არტისტები დაგვეხმარდნენ, მთლიანად მოიხატა სტრიტ არტით, რაც ერთ-ერთი საინტერესო მიმართულებაა და ყველა იმ ახალგაზრდას მადლობა მინდა გადაუხადო, ვინც ჩვენთან თანამშრომლობდა და ჩვენ რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ვაგრძელებთ მუშაობას, რომ ყველა მიწისქვეშა გადასასვლელი იყოს მოწესრიგებული. თბილისის განვითარების ფონდის მიერ განხორციელებული პროექტები, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება. თბილისის განვითარების ფონდი ძირითადად მუშაობს ძველი თბილისის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ატარებს და თქვენ იცით თუ რამდენად მნიშვნელოვანი და პრიორიტეტია შევინარჩუნოს ის სიმდიდრე, რომელიც ქალაქს გააჩნია, ჩვენი ისტორიული ძეგლები, ისტორიული არეალები. ამ მიმართულებით ჩვენ დავიწყეთ ორი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება. ეს არის ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია, რომელიც დაახლოებით 70 მილიონი ლარი ჯდება. 20 შენობა ნაგებობის აღდგენა რეკონსტრუქცია მიმდინარეობს, აქედან 13 არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ასევე ამ პროექტის ფარგლებში 150 ავტომანქანაზე გათვლილი მიწისქვეშა პარკინგი განხორციელდება, მიწისქვეშა პარკინგის პროექტი განხორციელდება, რომელიც დედაქალაქში იქნება ყველაზე მასშტაბური და ყველაზე დიდი ამ ეტაპისთვის. ამ პროექტის ფარგლებში მიწისქვეშა სამუშაოები, ანუ ეს კომუნიკაციები, რაც შესაძლებელი იყო, ყველაფერი არის დასრულებული. კლიანად პროექტი დასრულდება იანვარ-თებერვალში. ასევე გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, რომელზეც 50 მილიონი ლარი დაიხარჯება. აქაც 20-მდე შენობა ნაგებობის აღდგენა, რეკონსტრუქცია მიმდინარეობს. 15 არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. აქაც მიწისქვეშა სამუშაოები ყველაფერი ჩატარებულია და ფიქრობთ, რომ მომავალი წლის შემოდგომაზე გუდიაშვილის მოედანი იქნება დასრულებული. თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი, ჩვენ ვაგრძელებთ ამ მიმართულების მუშაობას. ძალიან დიდია ცენტრალური ხელისუფლების მხარდაჭერა და ჩვენი პრიორიტეტი არის, რომ შევინარჩუნოთ ის ისტორიული არეალები, შევინარჩუნოთ ისტორიული ძეგლები, რომელთაც ვამაყობთ თითოეული ჩვენთაგან. გარემოს დაცვის პოლიტიკა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ამ მიმართულებით მოეწყოთ რეაბილიტაცია, ჩაუტარდა პარკებს და სკვერებს 251 მისამართზე და დაიხარჯა დაახლოებით 12 მილიონამდე ლარი. მათ შორის არის 4 დიდი პარკი, ეს არის გლდანის, გოძიაშვილის, გაბრიელ სალოსისა და წურწუმიას ქუჩებზე მდებარე პარკები. თუმცა ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის, ჩვენ ბევრი გვაქვს სამუშაო ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ყველაზე მეტად რაც ჭირდება დღეს დედაქალაქს, ეს არის მწვანე სივრცეები, ეს არის პარკები, ეს არის სკვერები. ჩვენ მომავალ წელს ვაპირებთ კიკუ
Ჩიკვიძის, ვაპირებთ ასევე ვაკის პარკის, ვერისბაღის რეაბილიტაციას. ეს არის ის დიდი პარკები, რომელიც ქალაქისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. სპორტული საბავშვო გასართობი მოედნების და ფიტნეს ზონების მოეწყო 359 მისამართზე და დაიხარჯა 7,345,293 ლარი. ასევე ავტოფარეხები, რომელიც საკმაოდ პრობლემა არის კონკრეტულ უბნებში, რაიონებში, ჩვენ დავიწყეთ და სხვათა შორის ძალიან დიდი ენთუზიაზმით შეხვდა მოსახლეობა ამას, დავიწყეთ გარაჟების აღება, ყოველგვარი ძალდატანების გარეშე უთხარით მოსახლეობას, რომ თუ გაქვთ სურვილი, რომ ავიღოთ ეს ძველი გარაჟები, მზად ვართ დედაქალაქის მერიამ და გამგეობამ, ჩვენ მოვაწესრიგოთ ყველაფერი სურვილის შესაბამისად, რა თქმა უნდა, როგორც მოსახლეობა გადაწყვეტს, სამხანაგობა გადაწყვეტს, უნდათ სპორტული მოედანი, უნდათ პატარა სკვერს. თუ ორივე არის შესაძლებელი, ორივე პროექტის განხორციელებას შევძლებთ. 224 ფარეხი არის ამ ეტაპისთვის აღებული სხვადასხვა ლოკაციებზე და მიმდინარეობს გამწვანებითი და სპორტული მოედნების მოწყობის სამუშაოები. თბილისის ათივე რაიონში გამწვანებისა და მცენარეთა მოვლა-პატრონობის სამუშაოები განხორციელდა 4318 მისამართზე და ამისთვის დაიხარჯა 1,611,894 ლარი. შემუშავდა მუნიციპალური ნარჩენების მართვის სამოქმედო გეგმა და სტრატეგია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დაიწყო სეპარირებული ნარჩენების ურნების განთავსება, თითოეული ნარჩენი გარდაიქმნება პროდუქტად. ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი ვიმუშავეთ და სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები გვეხმარებიან და ამ მიმართულებით გვაქვს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯები. საპილოტე პროექტის განხორციელებას ვაპირებთ ორბელიანისა და გუდიაშვილის მოედანზე, სადაც განთავსდება ეს სეპარირებული ახალი თანამედროვე ტიპის ურნები, როგორც სხვადასხვა ევროპულ განვითარებულ ქვეყნებშია, და ჩვენც მოვაწესრიგებთ ამ მიმართულებით არსებულ მდგომარეობას. ბოტანიკურ ბაღზეც დედაქალაქის მერი ერთწლიან სამუშაოს აჯამებს, პრეზენტაციას მთავრობის, ასევე საკრებულოს და პარლამენტის წარმომადგენლები ესწრებიან. ჩვენ ვაგრძელებთ გამოშვებას. ოპოზიციის მოთხოვნების პასუხად პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ მიმდინარეობს ინაუგურაციისა და 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის მზადება. ძალაერთობაში ხელისუფლება სამუშაო ჯგუფის შექმნას სთავაზობს. მოთხოვნები გრიგოლ ვაშაძემ გუშინდელ აქციაზე წაიკითხა და ხელისუფლებას მოსაფიქრებლად დრო 16 დეკემბრამდე მისცა. შეკრების, სიტყვის და აზრის გამოხატვის თავისუფლება ჯერ არავის არ გაუქმებია. ჩვენ გავაგრძელებთ საპროტესტო აქციებს, მაგრამ არა 16 დეკემბრამდე. 16 დეკემბრამდე ხელისუფლებამ გვიპასუხოს, რომ დაუჯდნენ და ყველასთვის, მარტო ჩვენთვის არა, მათვისაც ეს სამარცხვინო საარჩევნო სისტემა შევცვალოთ ძირფესვიანად. არა აქვს რაც მოძრაობას არავითარი რესურსი, რომ გამოიწვიოს დესტაბილიზაცია ხელოვნურად ჩვენს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავყვეთ ჩვენ დღის ეს რიგი. ჩვენი დღის ეს რიგი ეს არის. ჩვენ ველოდებით, რა თქმა უნდა, ინაუგურაციას ემზადებით ამისთვის და ასევე ემზადებით 2020 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის. ეხლა სააკაშვილი არის კრიმინალი, ის აკეთებს ისეთ განცხადებებს, რომლებიც არის აცდენილი კანონმდებლობას. თუ ის გასდება კანონმდებლობას, მიიღებს შესაბამის პასუხს. ეს არის ხელისუფლების პასუხისგებლობა. თავარ პროკურატურაში ლანჩხუთის საკრებულოს ნაციონალ დეპუტატ სელიანკა ასკურავამ უნდა განმარტოს ის, რაც გუშინ სოციალური ქსელით გაასაჯაროვა. ასკურავა ირწმუნება, რომ არჩევნების გასაყალბებლად ყალბე პირადობის მოწმობები გამოიყენეს, რომელთაც მან, როგორც თავად დაწერა, გურიაში ნაგავ საყრელზე მიაგნო. იგივე გაიმეორა გუშინდელ აქციაზე გრიგოლ ვაშაძემ. რამდენად რეალურია ეს ბრალდებები და რას გულისხმობდა ნაციონალური მოძრაობა, ამის შესახებ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელმა იმედი ლაივის ეთერში ისაუბრა. პირადობის მოწმობა, რომელიც ეკრანზე ნახეთ და რომელიც მან წარმოადგინა, დაბეჭდილია 2010 წლამდე. უფრო მეტიც, ყველა ის ადამიანი, რომელსაც თქვენ ხედავთ, გარდაცვლილია 2008-2010 წლებში. შესაბამისად, მათი დოკუმენტები ამავე წლებშია გაუქმებული. ყველა თქვენთან შეუძლია შევიდეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის საიტზე, სადაც არის ყველა ამომრჩეული შესახებ მონაცემები შეყვანილი. თქვენ ყველა ნახავთ, ვინც დაინტერესდებით, რომ ამ 17 ადამიანიდან არც ერთი ამჩევთ ერთიან სიაში შეყვანილი არ ყოფილა. ეს არის სიცრუე, რომელიც გამოიყენეს არა კონკრეტული ადამიანების, არა კონკრეტული უწყების მიმართ, არამედ გამოიყენეს სახელმწიფოს და სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ.
მუშავსეში მყოფი მოქალაქეებისათვის სესხების განულების პროცესი 15 დეკემბერს დაიწყება და თვის ბოლოს დასრულდება. ინიციატივის თანახმად 600,000 მოქალაქეს ახალ წლამდე ბანკებისა და საფინანსო სექტორის მიმართ არსებული ახლობით მილიარდ ნახევარის დავალენება გაუნულდება. ეს არის ერთჯერადი პროგრამა, რომლის ფარგლებში ფონდი ქართულ ბანკებისაგან ფიზიკური პირების ბადაგადაცილებულ ვალდებულებებს წინასწარ განსაზღვრული კრიტერიუმებით გამოისყიდის. საიდენტიფიკაციო ნიშნით, ანუ პირადობის მოწმობით, ადამიანებს შეეძლებათ შევიდნენ ამ გვერდზე და ნახონ თავიანთი მდგომარეობა. 10 მცირე, მაგრამ კი ორგანიზაცია შემოუერთდა და კიდე და დათანხმდა ამ პროგრამაში მონაწილეობასაც იმას ნიშნავს, რომ მოითხოვს განახლებას ეს მონაცემები და სწორედ ამ მონაცემების განახლების და მისი დაზუსტების ტექნიკური პროცესი იწყება. ცხადი იყო, რომ მაქსიმალურად შეეცდებოდნენ დაკნინებას ამ ყველაფრის, ის ნაბიჯები, რა ნაბიჯებიც იქნა გადადგმული ამ მიმართულებით. არაერთხელ იქნა გაცხადებული ის, რომ 15 დეკემბრიდან უკვე შესაძლებელია და წლის ბოლომდე 31 დეკემბრამდე შესაძლებელი იქნება იმ ყველა ადამიანს ჩამოეწეროს ის დავალენება, რომელზეც იყო საუბარი, თუმცა ამით ეს საკითხი არ დასრულებულა. არის კიდევ სხვა კატეგორიის ადამიანები, ვისაც აქვს ამ მიმართულებით პრობლემები და რაზეც მუშაობს ცენტრალური ხელისუფლება. ვალდაზე ბრიუსელში ნატოს საგარეო საქმეთა მინისტერიალი გაიმართება, რომლის ფარგლებშიც ჩრდილო ატლანტიკური საბჭო საქართველოსა და უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრა შედგება. განსახილველ საკითხებს შორის საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესი, შავი ზღვის რეგიონში არსებული გამოწვევები და ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი ვითარება. საქართველოს და უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრები წარსდგებიან ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს წინაშე. გახილული იქნება საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის საკითხთა ფართო სპექტრი, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა შავი ზღვის რეგიონში არსებულ გამოწვევებს და ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ მდგომარეობას. ბრიუსელიდან მინისტრი გამგზავრება მილანში, სადაც დაგეგმილია ეუთო საგარეო საქმეთა მინისტრების საბჭოს 25-ე ხდომა. ქართულ მხარეს ექნება შესაძლებლობა ისაუბროს რუსეთ-საქართველოს კონფლიქტზე. განხილული იქნება ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი მძიმე ჰუმანიტარული და უსაფრთხოების თვალსაზრისით არსებული ვითარება. პარლამენტი მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტზე, ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის კვლავ შინაგან საქმეთა სამინისტროში გადასვლაზე იმშელებს. ბიუროს სხდომაზე კანონმდებლები ევროპული საქართველოს ინიციატივასაც განიხილავენ. პარტია საქართველოს პარლამენტისაგან რუსეთის მიერ უკრაინაში მორიგი აგრესიული ნაბიჯის შესახებ მკაცრი პოზიციის გამოხატვას მოითხოვს. შესაბამისი რეზოლუცია დღეს დარეგისტრირდება. განიხილება 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი. გარდა ამისა, ჩვენ განვიხილავთ სამაშველო სამსახურის გადასვლა შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში. ამასთან დაკავშირებით მთელი რიგი საკანონმდებლო პაკეტში იქნება ცვლილებები, ამ საკითხთან დაკავშირებით იქნება მსჯელობა და ასევე ამ კვირაში რიგარეშე სხდომაზე სავარაუდოდ ჩვენ გვექნება როგორც საკომიტეტო, ისე სასესიო სხდომებზე უკვე საკითხი საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის პროექტთან დაკავშირებით მსჯელობა. მთავარი საკითხი ბუნებრივად იქნება არჩევნების შეფასება და არჩევნებზე საუბარი, იმიტომ რომ ეს არის მთავარი პოლიტიკური და ძალიან რთული საკითხი. ასევე მნიშვნელოვანი თემაა, რაზეც ჩვენ მომზადებული გვაქვს პარლამენტის რეზოლუციის პროექტი. ეს ეხება ამ ბოლო დროინდელ აგრესიას უკრაინის წინააღმდეგ და აქ პარლამენტის, საქართველოს პარლამენტის პოზიციის გამოხატვა. ჩეხება თავად უკრაინის პოზიციას რუსეთთან მიმართებაში. შევინახოთ დენთი მშრალად და ნებისმიერ დროს მზად ვიყოთ აგრესორისათვის პასუხის გასაცემად. ეს პეტრო პოროშენკოს მოწოდება გახლავთ სოციალურ ქსელში. ამასთან ერთად უკრაინის პრეზიდენტმა ქვეყნის შეიარაღებული ძალების წვრთნის სამსახველი ვიდეოც გამოაქვეყნა, რომელსაც თავად დაესწრო. ის მიიჩნევს, რომ უკრაინის ტერიტორიაზე შეჭრის უპასუხისმგებლო გადაწყვეტილების გამო მტერმა მაღალი საფასური უნდა გადაიხადოს. მანამდე უკრაინის პრეზიდენტმა გერმანულ მედია ესთან საუბრისას არ გამორიცხა, რომ რუსეთს უკრაინის ქალაქების ბერდიანსკისა და მარიუპოლის დაპყრობა სურდეს, რათა დონბასიდან ყირიმში სახმელეთო დერეფანი შექმნას.
საფრანგეთში შექმნილი კრიზისიდან გამოსასვლელად პრეზიდენტმა მაკრონმა პრემიერ-მინისტრის პოლიტიკური პარტიების ხელმძღვანელებსა და ყვითელი ჟილეტების წარმომადგენლებთან შეხვედრის ორგანიზება დაავალა. მანამდე პრეზიდენტის განკარგულებით შინაგან საქმეთა მინისტრს ვითარების ანალიზი, პრევენციული ზომების მიღება და სამართალდამცავი სისტემის ადაპტირება ჰქონდა მიბარებული. ორ კვირაზე მეტია საფრანგეთში საწვავის გაძვირების გამო საპროტესტო გამოსვლები არ წყდება. დემონსტრანტები პოლიციასთან დაპირისპირებასა და არეულობაში უკვე არაერთხელ გადაიზარდა. 17 ნოემბრიდან დღემდე პოლიციამ 400-ზე მეტი ადამიანი დააკავა. პარიზსა და სხვა დიდ ქალაქებში ხანძრის 259 შემთხვევაც დაფიქსირდა. ბრიუსელში კი ეკოლოგების საპროტესტო აქცია მოეწყო. ათობით ათასი აქტივისტი ბელგიის ხელისუფლებისაგან გლობალურ დათბობასთან ბრძოლის გააქტიურებას მოითხოვდა, რისი ვალდებულებაც ქვეყნის ხელისუფლებამ საერთაშორისო შეთანხმებებისა და გაეროს წინაშე აიღო. აქცია ეკოლოგებმა საერთაშორისო კონფერენციას მიუძღვნეს, რომელიც მიმდინარე კვირას პოლონეთში გაიმართება და სწორედ კლიმატის ცვლილებებზე გაეროს ჩარჩო კონვენციის წევრების მონაწილეობით შედგება. ილინოისის შტატს უძლიერესმა ტორნადომ გადაუარა, შედეგად 21 ადამიანია დაშავებული. განსაკუთრებული ზიანის სტიქიამ შტატის ცენტრალურ ნაწილში მდებარე ქალაქ ტეილორვილს მიაყენა. საცხოვრებელი სახლების უმეტესობას ქარიშხალმა სახურავი ახადა, 100-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი კი დაინგრა. 11000 ადამიანი ელექტრომომარაგების გარეშე დარჩა. ტორნადომ გადაუარა მისურის შტატსაც, სადაც სტიქიამ 1 ადამიანი იმსხვერპლა. გამოშვების ბოლოს კი პოზიტიური სიახლეები. მენის შტატში სანტა კლაუსების ყოველწლიური სათხილამურო მარათონი მოეწყო. მასში 300-მდე ადამიანი მონაწილეობდა. მარათონის საქველმოქმედო იყო, თითოეულმა მონაწილემ მინიმუმ $20 გადაიხადა. შეგროვებული თანხა კი ფინანსურად გაჭირვებულ ოჯახებში მცხოვრები ბავშვების განათლებას მოხმარდება. საქველმოქმედო მარათონს მენის შტატი წელს 19-ეთ მასპინძლობს. სანტა კლაუსების მარათონი გამართა ინგლისის ქალაქ ლივერპულში. სახალისო სანახაობაში 1500-მა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. მარათონი ლივერპულის კანადის ბულვარიდან დაიწყო. სანტა კლაუსის ფორმაში გამოწყობილმა მოხალისეებმა 5 კილომეტრი გაირბინეს. გაიცანეთ დღის ყველა სიახლეს ვებგვერდზე იმედინიუსში. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით 14 საათზე დროებით.